რას გეტყოდათ, რომ თქვენ მისი მსოფლიო ხართ, თქვენსკენ მოსდის გზები, თქვენთან ერთად უნდა ყველაფრის გაკეთება, წარმატება, სიარული, შეძენა, შექმნა, განვითარება. ნუ შეიძლება ბავშვიც უნდა და ეს უნდა რომ აი ეს რაც მანამდე იყო თქვენ შორის, რაც არ კეთდებოდა, არ სრულდებოდა, ვერ სრულდებოდა ჩარევებიდან გამომდინარე, ხო? აი ეს ისედაც დასრულდება და გეტყვით რომ აი ეს დავასრულოთო და ახალი მუშაობა უნდა რომ დაიწყოს და მუშაობს ამ თემაზე, რომ თქვენი ურთიერთობა უფრო განვითარდეს. ძალიან მშრომელი ადამიანია, ოჯახი უნდა, წარსულის უთანხმოებები და ცუდი სიტუაციების დაკეტვა უნდა მიხვდით და თქვენთან ერთად უნდა განვითარება და სამუდამოდ.